მეორე მცნება არაქმნე თავისა შენისა კერპნი, არცა ყოვლადვე მსგავსი, რაოდენი არს სათაშინაზე, და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე, და რაოდენი არს წყალთაშინა ქვეშე ქვეყანისა. არათა ყვანისცემათ, არცა მსახურებდემათ. მეორე მცნებით უფალი კერპთა ყვანისცემას გვარიდებს. კერპთა ყვანისმცემლები ღვთისქმნილებებს, როგორიცაა ციური სხეულები, მზე, მთვარე, ვარსკვლავები, ასევე სტიქიური ძალები, ცეცხლი, ცხოველები და ასე შემდეგ. მიაგებენ პატივს, მსხვერპლს წირავენ, ემსახურებიან მათ სასოებას და იმედს ამყარებენ მათზე. შეიძლება გააკერპონ ადამიანი ან თავად მისი ნაკეთობა. ამგვარი აღქმა მძიმე მდგომარეობაში აგდებს ადამიანების ცნობიერებას, რადგან ადამიანი ვერ ასხოვებს ღმერთს მის ქმნილებათაგან. ციურ სხეულებს, სტიქიურ ძალებს, ცხოველთა სამყაროს არ გააჩნია აზროვნების თვისებები, რაც მათ ღმერთობას სრულიად გამორიცხავს. ასეთი დამოკიდებულებით ადამიანები დღესაც ცხოვრობენ. წმინდა მეფე დავით მემსალმუნე ამბობს: კერპნი წარმართთანი ოქროსანი და ვერცხლისანი, გნულნი ხელთა კაცთანი, პირად ქსდა, არა ეთმიან, თვალა სხენდა არა ხედვენ, ყურა სხენდა არა ყურად იღებენ, რამე თუ არცა არ სული პირსა მათსა, ემსგავსნენ მათ მოქმედ მიმათნო და ყოველ მირონოვნი ესვიდნენ მათ. ასეთ დამოკიდებულებას ადამიანი უგუნურ მდგომარეობაში გადახდის. კერპმსახურება ასევე როდესაც ადამიანს აკერპებენ, რაც უმძიმესი ცოდვაა. ასეთი დამახინჯებული აზროვნების გამო ადამიანები უამრავ ბოროტებას ჩადიან მათ ირჩეულის გამო. ამგვარ ყოფაში იყო ჩვენი ქვეყანაც 2000-ზე ცოტა მეტი წლის წინ. ამის გამო 70 წლის განმავლობაში მრავალი უბედურება შეგვეთქვა. როცა ღვთის შეურაცხყოფის მიზნით ეკლესიისადმი განსაკუთრებული სისასტიკით მოქმედებდნენ. კერპთა ყვანისმცემელია ფულსა და სიმდიდრეს დამონებული ადამიანიც. ამგვარადვე მოიაზრება ღვინისმასა და თანამდებობას დამონებული კაციც. ეს იმის მანიშნებელია, რომ ღვთის ადგილას ვინმე სან რაიმეს დაყენება და გაკერპება არის უკეთურებისა და ბოროტებისგან სხვა. ამ ცნებით უფალი მოგვიწოდებს გონების ღვთისგან მიმართვას და ბოროტებისთვის თავის არიდებას, რათა დავრჩეთ ღვთის წიაღში და მის მცნებებს ვასრულებდეთ.